Garjaba, აბა როგორ ახარ? ხომ ხართ კარგად ქუქუშკებო? დღეს მაქვს თქვენთვის ცოტა სერიოზული ვიდეო, როგორ შეგპირდით, ვიდეო არის დღეს პანიკურ შეტევებზე. გაგიზიარებ ჩემს ისტორიას, მე როგორ დამემართა პანიკური შეტევები, როგორ გავიგეთ, რომ თურმე პანიკური შეტევები მქონდა და არა სხვა რაღაც, და არა ინფარქტი ან ინსულტი ან რა არ ვიფიქრე, მე ვერ ხვდებოდი რა მემართებოდა. გაგიზიარებთ მე როგორ დავძლიე ამ ყველაფერს. და ასევე მეგობრებო, რა თქმა უნდა, დისკლეიმერი, გაითვალისწინეთ ის, რომ მე გაგიზიარებთ ჩემს პირად გამოცდილებას და მოსაზრებას, თერაპიიდან რაც ვისწავლე, ჩემი პირადი research-ი ან გამოკვლევა რაც გავაკეთე, გაითვალისწინე ის, რომ მე არ ვარ ექიმი, არ ვარ ფსიქოლოგი, მე ვარ უბრალოდ ვიღაცა ნათელა YouTube-დან, ვინც გიზიარებს თავის გამოცდილებას. მოდი დავიწყებ იმით, რომ როდის და როგორ დამემართა პირველი პანიკები. მაინც რომ თავიდან ვიცოდე რა ყველაფერი. პირველად პანიკური შეტევა დამემართა მეგობრებთან სტუმრად ვიყავი, წასული არის საღამო და მე რა თქმა უნდა არ ვიცოდი, საერთოდ არაფერი ვიცოდი პანიკურ შეტევებზე. რატომ დამემართა მაინც და მაინც მაგ დღეს, მაინც და მაინც იმ სიტუაციაში, იმ გარემოში, სადაც მე გრძნობდი მშვენივრად თავს, მე ვიყავი კარგ გარემოში, უსაფრთხო გარემოში, ძალიან ახლო მეგობრებთან ერთად და მაინც მაგ ამ სიტუაციაში, ამ გარემოში დამემართა რატომღაც პანიკური შეტევა. თურმე, მე არ ვიცოდი იმ დღეს, მე გავაანალიზე და მივხვდი, რომ მან დამეწყო რა. მე ვზივარ, კარგ დროს ვატარებ, ვიცინი, რაღაცა ველაპარაკები ხალხს და უცებ ვზივარ და გრძნობ, რომ მიჩქარდება გული. ხახნო, ვერ აგიღწერთ, როგორ მაგრა ამიჩქარდა რა, ძალიან მაგრა, რომ გონია, რომ ხელი უნდა დაადო რა, სულ ვდებდი ხელს, რომ მეთქი არ ამოვარდეს. და მქონდა რაღაცნაირი საერთოდ არაადეკვატური, არაადამიანური შიში სიკვდილის. ანუ მე ცვეჩი მეგონა, რომ მე მოვკვდებოდი მან. მეგობრებს ვეუბნებოდი რა, მეთქი ხახნო, მე სასწრაფო მჭირდება. და ერთ-ერთმა მეგობარმა, ეტყობა იცოდა რაც დამემართა, არ ვიცი რა, მაგრამ მოვიდა ჩემთან და ისაო ნათელაო, შენ ეხლა მე მგონიო ჭირს პანიკური შეტევა და მაგის ნუ გეშინიაო, ეგ დროებითია, მალე გაგივლისო და ნუ გეშინიაო, არ მოგკვდებიო. ეს იყო ჩემი პირველი პანიკური შეტევა, პირველი შემთხვევა. თავისით მოვიდა, თავისით წავიდა, არ ვიცი რა უნდოდა და კიდე მახსოვს, რომ ძალიან მეშინოდა ამ მოვლენის განმეორებას, სულ იმაზე ვფიქრობდი, ვაიმე ნეტა მეორედ არ მოვიდეს, ნეტა არ მოვიდეს. დრო გავიდა უკვე და რა ვქენი, იცი, არაფერი მიქნია იმისათვის, რომ რაღაცა უფრო მეტი მესწავლა, უფრო მეტი გამეგო მაგაზე ის რაც დამემართა. არც ექიმთან მივედი, უფრო მარტივი იყო ამ ყველაფრის დავიწყება და ვითომ და არაფერი მოხდა, მაგრამ პანიკა დამიბრუნდა, იასნა, ოღონდ სხვა ფორმაში. შემდეგი პანიკა დამემართა ტრანსპორტში. ზუსტად იგივე სიმპტომები, გულის აჩქარება, სუნთქვა გიჭირს მაგრად, ოფლიანდები, კანკალი, შიშის სიკვდილის და ასევე შიში იმისა, რომ შეიძლება ეხლა დაიხრჩო, იმიტომ რომ გიჭირს სუნთქვა, შიში რომ ჩემს თავზე კონტროლს კარგავდი. მეგონა რომ მე ვგიჟდებოდი, ოღონდ მართლა და ასევე რატომღაც ფიქრობდი იმაზე თუ როგორი რეაქცია ექნებათ ჩემს გარშემო. რატომღაც კიდე მაგაზე ვფიქრობდი ცალკე, როგორი შეურაცხყოფა იქნება ჩემთვის, მე თუ ვიკივლე, თუ ვიყვირო რომ დახმარება მჭირდება. პანიკის დროს მე მეგონა რომ რაღაცა საშინელება დაავადება მემართება, დამემართა და მე მოვკვდები, всё. ნახვამდის. ამ შემთხვევის მერე მე ავიღე და დაურეკე ექიმს და ამ ექიმმა მითხრა რაღაცა, მითხრა რომ სტრესის ფონზე რაღაცა შენ ხარ დასტრესილი, ეთყობა ნერვიულო ბევრს და ეცადე დამშვიდე, ეგრე დამელაპარაკა რა ტელეფონში და თუ კიდე დაგემართაო რაღაცა მაგდაგვარი, ფიზიკურად მიდიო ექიმთანო რა. ეგ მითხეს ტელეფონში და მეთქი კარგით. და ამ დროს მე უკვე ნელ-ნელა დავიწყე ინფორმაციის რაღაცა გამოკვლევა, ჩემით ინტერნეტში, დავიწყე წაკითხვა, სხვა ადამიანების ისტორიების მოსმენა, YouTube-ზე ყრია ხალხმა რამდენიც გინდა.
და ნელ-ნელა დავიწყე რა, ცოტა მეტი გაგება, მივხვდისავით, ანუ ზუსტად არ ვიცოდი ჯერ ექიმთან არ მისულვარ მე, მაგრამ ეჭვი მეპარებოდა უკვე ნელ-ნელა და ვფიქრობდი, რომ შეიძლება მართლა პანიკური შეტევები მემართება. შემდეგ დრო გავიდა და პანიკური შეტევები მემართება რეგულარულად. მემართებოდა ტრანსპორტში, როგორც გითხარი და მე რას ვაკეთებდი, როგორც ყველა არაფერს. დავიწყე არიდება ყველანაირი ტრანსპორტის, ავტობუსების, ტრამვაების, სადმე თუ მივდიოდი, სულ მაგაზე ვფიქრობდი, რომ აი ნეტა პანიკა არ დამემართოს ეხლა, იმიტომ რომ ჯერ ეგერთი რაღაცნაირად ეს პანიკა გრძელდება შეიძლება 10 წუთი, ხო? მაგრამ მე ხარ აი როგორი დაღლილი ხარ, იცი? ენერგია გაქვს 0, ხარ ცუდად ისევ გეშინია, ნეტა როდის მოვა შემდეგი პანიკა და ხარ ოფლიანი, მოკლედ ძალიან არასასიამოვნოა რა. და ხო ვერიდებოდი ამ ტრანსპორტს და მიუხედავად იმისა, რომ მე მაგრა ვიტანჯებოდი და მართლა დახმარება მჭირდებოდა, ფსიქოლოგიურად არ ვარ მე კარგად, სტაბილური არ ვარ მე საერთოდ, არ ჩემი თავისთვის, არ სხვებისთვის. მე მაინც ვირჩევ, არაფერი გავაკეთო და არ მივიდე ექიმთან. ანუ ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება. იმიტომ რომ არც კი ვიცოდი თუ როგორ ამეხსნა ადამიანისთვის თუ რა მემართებოდა. არ მეგონა მე არ მჯეროდა რომ ვინმეს შეუძლია ჩემი გაგება. ისე ვიყავი განწყობილი რომ აზრი არ აქვს ექიმთან მისვლას, მაინც ვერ გამიგებენ. ანუ ეგეთი მიდგომა მქონდა რატომღაც არ ვიცი. ეხლა მეგობრებო, ეგ ყველაფერი დებილურად კი ჟღერს და კი ჟღერს ისე რომ თითქოს და ვადრამატიზირებ და ვაზვიადებ, მაგრამ ვისაც გააქვთ პანიკური შეტევები, თქვენ მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ძალიან კარგად გესმით ჩემი. და აქ კიდე დავამატებ, რომ სანამ მე აი ამ ჩემს research-ს გავაკეთებდი, მე მეგონა რომ გულზე მქონდა პრობლემა. იმიტომ რომ დედა ჩემ გარდაიცვალა, გულის უკმარისობა მქონდა და მეგონა რომ მეც იგივე პრობლემა მაქვს რა. რატომღაც ეგრე ვფიქრობდი. ექიმთან მე მაღაზი მივედი და მითხრა რომ გული წესრიგში გაქვსო. მეგობრებო, ეს იყო ჩემი ისტორია და ეხლა მოგიყვები თერაპია როგორ დავიწყე. მივედი მე ექიმთან, აღარ მახსოვს რატომ, მე მგონი გაციებული ვიყავი და კონსულტაციის მერე ამ ქალმა, ამ უსაყვარლესმა ქალმა მკითხა, რამეში კიდე შემიძლიაო რომ დაგეხმარო? მოუყევი ყველაფერი როგორც იყო. რა მემართებოდა, რა სიმპტომები მქონდა, ყველაფერი უთხარი. და ამ ქალმა მეო ზუსტად ეგეთი სიმპტომები მაქვსო და შენო და მეო ჩვენ ორივესო გვაქვსო პანიკური შეტევებიო. და მე მოყვა ამ ქალმა თავისი ისტორია, ანუ მაგას ემართებოდა პანიკური შეტევები სამსახურში. ექიმია ხალხმა. შეტევები ემართებოდა სამსახურში, როცა ძალიან მაგრა ნერვიულობდა პრეზენტაციების დროს, public speaking-ის დროს რა, ანუ როცა ხალხში უნდა ილაპარაკო, მაშინ ემართებოდა პანიკური შეტევები და ძალიან განიცდიდა რა მაგის გამო. ხო და არ გინდაო? ეგ ემართებოდა ადრე, ანუ მე იმკურნალა და ეხლა კარგად არის. და არ გინდაო თერაპია გაიარაო? და მეთქი იასნა მინდა. დავიწყე მე მკურნალობა 6 თვე. ეს იყო ინტერნეტ cognitive therapy ერქვა. ყოველ საღამოს ვჯდებოდი სახში კომპიუტერთან კითხულობდი, ანუ ყველაფერი ონლაინის რეჟიმში მქონდა მე, რამე კითხვები თუ მქონდა ონლაინში მივწერდი ხოლმე ფსიქოლოგს, ანუ მე შეხვედრა არ მქონია, ხოლო ან ტელეფონით, ან ინტერნეტში. და ეხლა მეგობრებო, მე მოგიყვებით, მე რა ვისწავლე ჩემით, რა მასწავლა თერაპიამ, რა დავგუგლე, რა დავრესორჩე, იმიტომ რომ მე რა ვიჯექი, ინტერნეტში ვიჯექი მე. მოგიყვები, როგორ გავუმკლავდი ამ პანიკურ შეტევებს, რადგან მე ვისწავლე კონტროლი ამ პანიკური შეტევების და მე შენ გეუბნები, მე ვისწავლე კონტროლი მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ მე მივიღე ინფორმაცია პანიკურ შეტევებზე. ანუ მე უფრო მეტი გავიგე მაგაზე და მხოლოდ და მაგან მიშველა ძალიან მაგრა რა. აი ვითომ და არაფერი ხო? მაგრამ აი მართლა გეუბნები, მაგან მიშველა მე ყველაზე მაგრა. და ასევე რა თქმა უნდა, მედიტაციები, ნაკლებად ფიქრი ნეგატიურად, ნაკლები ურთიერთობა ნეგატიურ ადამიანებთან, წამლები რაღაც ეგეთები მე არ მიმიღია. და აი ამ ყველაფერმა ერთად კომპლექსურად მაგრამ მიშველა და დღეს მე არ მაქვს პანიკური შეტევები საერთოდ. იმდენად დავმოღამე რომ არც კი ვფიქრობ ხოლმე რა პანიკურ შეტევებზე, ტრანსპორტში რომ შედიოარ, საერთოდ არ ვფიქრობ მაგაზე. თუ დავიწყე ფიქრი, ბუმ, ეგრევე ვაკონტროლებ რა. ეხლა მე შენ გიყვები რა ვიცი პანიკურ შეტევებზე.
იმიტომ რომ ძალიან ყურადღებით მისვენ. ეხლა ელემენტარულად ამ ინფორმაციის ცოდნა მე მაგრამ მიშველა. რა არის პანიკური შეტევა? პანიკური შეტევა არის დამცავი მექანიზმი. ან კიდე შეიძლება ითქვას, რომ პანიკური შეტევა არის რეაქცია ჩვენი ორგანიზმის, ანუ ჩვენი ტვინის გარკვეულ სიტუაციებზე. სიტუაცია, გარემო, ადგილი, სადაც გვემართება პანიკური შეტევები, არიან ძალიან ინდივიდუალური. ანუ ჩემი ტრიგერი და ადგილი, სადაც მემართებოდა პანიკური შეტევები, იყო ტრანსპორტი. და რატომ აღიქვავს ჩვენი ტვინი ამ ტრიგერულ ადგილებს, როგორც საშიშროებას, ან საშიშ ადგილებს, მაგაზეც სულ მალე მოგიყვები, იმიტომ რომ ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. პანიკური შეტევა არის დამცავი მექანიზმი, ტვინი იცავს თავის თავს პოტენციური საშიშროებისგან. შენი ტვინი აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ შენ შეგეშინდეს დათვის, ვთქვათ, რომელსაც წააწყდი დღეში. ისე მოხდა და ჩვენ მამეთ მადლობელები ვართ, რომ ევოლუციამ მოგცა ეს არაჩვეულებრივი უნარი, რომ ჩვენ ადამიანები და ცხოველები ასევე ვართ აღჭურვილები შესაძლებლობებით და უნარით, რომ გამოვცადოთ სტრესი, ნერვიულობა, შიში, რაც სინამდვილეში არის კარგი, ანუ აქ საწინააღმდეგო ჩვენ არაფერი გვაქვს, ხო? იმიტომ რომ როცა ადამიანი ხედავს ლომს, ეგრევე განიცდის შიშს, ტვინი გვაძლევს სიგნალს, რომ ჩვენ ვართ საფრთხეში ამ მომენტში. სტრესის ჰორმონები, კორტიზოლ, ადრენალინი კიდე ერთი არის. იწყებენ მუშაობას, ოფლიანობა, კანკალი, ანუ რას ჩამოგითვალე ის სიმპტომები. ორგანიზმი არის მზად იმისათვის, რომ გაექცეს, დაემალოს ამ ლომს, ყველაფერი ოღონდას რომ გადარჩეს. ეს არის ტვინის მისია რა. ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვიგვირს თუ რატომ გვეშინია, ხო? ეგეთი რეაქცია ლომზე გასაკვირი არ არის. აქ კითხვას კი არ დაგებადება, რატო შემეშინდა, რატო პანიკური შეტევები ხო არ მემართება? ანუ ვარიანტი არ არის, ხო? ეგეთი კითხვას კი არ დაგებადება. არა, შენ შეგეშინდა, მხოლოდ იმიტომ რომ შენ ლომი დაინახე, შენ შეგეშინდა. და ეს არის აბსოლუტურად ნორმალური რეაქცია. პრობლემა იმაშია, რომ ზოგი განიცდის აი ესეთ შიშს, მაშინ როცა ტრამვაიში ვზივართ, ან მოლში შოპინგზე მიდივართ, ან პრეზენტაციას ვკითხულობთ, ან ვიძინებთ, ზოგს ძილის დროს ემართება ხოლმე ეს პანიკური შეტევები. ანუ ჩვენ მაგ შიშს განვიცდით მაშინ, როცა არ არის საჭირო. ლომი თუ ნახე საჭიროა, მაგრამ ტრამვაი თუ ნახე არ არის რა საჭირო. ჩემ შემთხვევაში ტვინი აღიქვავს ტრამვაის ან ავტობუს ტრანსპორტს როგორც საშიშ ადგილს. მიუხედავად იმისა, რომ არაფერია საშიში, შე ლოგიკურად გესმის ეგ, ანუ რაციონალურად ხო ვაზროვნებთ ჩვენ. მაგრამ მაინც აი ტვინი ეგრე არის რა. მაგრამ აქაც არის ახსნა ამ ყველაფრის. საქმე იმაშია, რომ ჩვენს ტვინს აქვს ფუნქცია დაიმახსოვროს საშიში მომენტები. ჩვენ ცხოვრებაში. მაგაზე ვილაპარაკე მე live stream-ში, რომ მე შეიძლება დამავიწყდეს ბევრი რამ. მე შეიძლება დამავიწყდეს ადამიანის სახელი, მისამართი, ტელეფონის ნომერი, ტელეფონი ჩემ ფიზიკურად ტელეფონი სადავდე სახში შეიძლება ესეც დამავიწყდეს, მაგრამ არასოდეს დამავიწყდება, რომ ხელი ცეცხლზე არ უნდა დავდო. ხო? რომ უთო თავზე არ უნდა მიადო. ტვინი ისე არის დაპროგრამებული, რომ შანსი არ არის უბრალოდ ეგრო დაგავიწყდეს. და ეხლა მოდი ავტობუსს დაუბრუნდეთ. პირველად რომ დამემართა პანიკური შეტევა ავტობუსში, ანუ უბრალოდ სტრესის ფონზე ისე მოხდა, რომ მაინც და მაინც ავტობუსში მოხდა რა. ეგ შეიძლება ყოფილიყოს სადღაც სხვაგან, მაგრამ მოხდა მაინც ავტობუსში. ხო და ტვინმა მშვენივრად დაიმახსოვრა ეგ. ყოველ ჯერზე როცა შევდიოდი ტრანსპორტში, მემართებოდა პანიკური შეტევა. ოღონდ ყოველ ჯერზე არა, ვთქვათ თუ ყურადღება მქონდა გადატანილი მაგალითად სხვა ადამიანზე, თუ ველაპარაკებოდი ვიღაცას, თუ ტელეფონზე ვლაპარაკობდი, YouTube-ი თუ მქონდა ჩართული რაღაცა ვიდეოს თუ უყურებდი, ეგეთ მომენტებში არ მქონდა ხოლმე, იმიტომ რომ სხვა რაღაცას ვფიქრობდი რა, მაგრამ მე თუ დამტოვე მარტო ჩემს ფიქრებთან ერთად, აი მაშინ 99% პანიკა შეტევა ეგრევე ბუმ მანდვე არის. ჩემს ექიმს თუ დაუჯერე, ყველაფერი სტრესის გამო ხდება. მეგობრებო, მოდი ახლა გეტყვი და გაგიზიარებ ცოტა პრაქტიკულ რჩევებს მოგცემ, რაც იმედია დაგეხმარება. პირველ რიგში, რას კი ყველაფერი გითხარი ვაფშე დაივიწყე,
შენ თუ გაქვს რაღაცა ეჭვი, რომ შეიძლება მართლა გული გაქვს სუდათ ან სხვა რაღაცა ორგანო, მაშინ რა თქმა უნდა იქიმთან უნდა მიხვიდე და უნდა დარწმუნდე, რომ გული გაქვს წესრიგში და ყველაფერი დანარჩენი გაქვს წესრიგში. რომ დარწმუნდე იმაში, რომ შენს სიმპტომებს აქვთ ფსიქოლოგიური ხასიათი. მეორე, ნუ გეშინია პანიკური შეტევების. ახსოვდეს, რომ შენ შეგიძლია მაგის კონტროლი, შენ შეგიძლია ისწავლო, გააკონტროლო შეტევა. და ნუ გეშინია არ მოვკვდები, ანუ ჯერ არ მოვკვდარა არავინ პანიკური შეტევებისგან. გულიც არ წაგივა, იმიტომ რომ ყველა იძახის იმას, რომ ევოლუცია მისცე გააკეთა, რომ ადამიანს ლომის დანახვისას გული არ მისდის. არამედ ადამიანი შეეცდება რომ გაექცეს ან დაემალოს ლომს. ასე რომ სავარაუდოდ მე გული არ წამივიდოდა ავტობუსში, არა და მაგრამ მეშინოდა მე გულის წასვლის. სულ მაგაზე ვფიქრობდი, ვაიმე ეხლა მე თუ გული წამივა და ჩვენი მიზანია დავარწმუნოთ ჩვენი ტვინი, რომ ავტობუსი არ არის საშიში. ნუ ჩემ შემთხვევაში ავტობუსი. მესამე, დააკვირდი რა მომენტებში გაქვს პანიკური შეტევები. რას ფიქრობდი მაგ დროს, სად მიდიოდი მაგ დროს, რას ფიქრობდი მანამდე, ნერვიულობ, არ ნერვიულობ, რას აკეთებდი მაგ დროს. ყველაფერი დაიმახსოვრე, რომ მე დაждე სახში და გაანალიზო რა, აი რა მოხდა, რატომ მოხდა, უფრო მეტი data რო კონდეს, რა ქვია, მასალა რო კონდეს, რომ გაანალიზო რა, იმიტომ რომ ეგ დაგეხმარება. თუ ძალიან ხშირად გემართება ხოლმე პანიკური შეტევები, ჩაიწერე ყველაფერი დაწურილებით, რომ მე შეხედო რა და გაანალიზო. მე ალბათ ვიტყვი, რომ სხვებთან ლაპარაკს აზრი არ აქვს. ვერ დაგეხმარებიან და ნუ ელოდები სხვებისგან რაღაცა დახმარებას. არა, რა თქმა უნდა, კარგია თუ მიიღე რაღაცა სუპორტი, რაღაცა დახმარება ფსიქოლოგიური, რა თქმა უნდა, კარგია, მშვენიერია, მაგრამ ნუ ელოდები მაგას, იმიტომ რომ აზრზე არ არიან რა არის პანიკური შეტევები, არ ესმით რა არის პანიკური შეტევები, მაგათ რატომღაც გონიათ, რომ ჩვენ ვართ დრამა ქვინები და მაგიტომაც არ ამგონი რომ რამეში დაგეხმარონ და ასევე მე უკვე გითხარით live stream-ზე რომ ვაიმე როგორ დაბნელდა უკვე. რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიიღეთ, წაიკითხეთ პანიკურ შეტევებზე. წაიკითხეთ ტვინზე როგორ მუშაობს, რატომ ხდება ის, რაც ხდება, რა არის სტრესის ჰორმონები, მაგაზე შეგიძლია წაიკითხო, რომ ზუსტად იცოდე ყველა აი ამ ეტაპის დროს რა ხდება ორგანიზმში. წაიკითხე ნეგატიურ ფიქრებზე, თუ როგორ ნეგატიურად მოქმედებენ ეგ ფიქრები ჩვენზე. მაქსიმალურად გირჩევ მოისმინო, რაც შეიძლება მეტი ისტორიები სხვა ადამიანებისგან და მიხვდები, რომ არ ხარ მარტო, რომ უფრო ეგ მართლა დაგეხმარება. ინტერნეტი არის შენი მეგობარი. და მთავარი, არ ეცადო, რომ გაექცე ამ შენს ტრიგერებს და ადგილებს. ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. რაც მე დავუშვი ხო და ჩემს შეცდომებზე ისწავლე. ანუ შენ თავს უნდა გაუმკლავდე, შენ მაინც ჯდები ტრანსპორტში და შენს თავზე მუშაობ და არ ერიდები ტრანსპორტს. ანუ რაც არის შენ შემთხვევაში. და მე პატარ-პატარა რაღაც რჩევები მაქვს, მე ჩემზე რაც მუშაობს კარგად. მაგალითად, როცა უკვე ვიცოდი მე პანიკური შეტევები რა არის, ვჯდებოდით რა ტრანსპორტში, მაგრამ ეშინოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ვცდილობდი რომ მესუთქა მუცლით, ვცდილობდი, თქვა თუ ვიგრძენი რომ აი პანიკა მოდის, სუნთქავდი მუცლით და გადამქონდა ყურადღება სხვა რაღაცაზე რა. ადამიანებს ვათვალიერებდი, რაღაცას ვკითხულობდი და იმაზე ვფიქრობდი კიდე რომ არა მე ვარ კარგად, ეს არის მხოლოდ პანიკური შეტევა. მე არ ვკვდები, გული მაქვს წესრიგში, ანუ ჩემ თავს ველაპარაკებოდი რა და ეგრე ნელ-ნელა დავამუღამე და ბოლოსკენ ნაკლები პანიკური შეტევები მემართებოდა ხოლმე და მე სულ საერთოდ გაქრნენ და არ ვიცი რამდენი ხანია უკვე აღარ მაქვს მე პანიკური შეტევები. ხო გეუბნები, აი მე კი მეშინოდა რომ ვიჯექი ტრანსპორტში, მაგრამ მე უკვე მქონდა აი ეს ინფორმაცია, რაც გითხარი, მე უკვე ვიცოდი რომ ეს არის მხოლოდ პანიკური შეტევა, მე ვაკონტროლებ ყველაფერს, ის რაც ხდება, ეს არის პროცესი და მე ამას ეხლა გავაკონტროლებ. ხო მივხვდი რასაც გეუბნები და აი ესე ნელ-ნელა ეგეთი მიდგომით მე ჩემ თავს ვუშველ რა და მართლა მჯერა რომ შენს გამოგივა ქუქუში. შენ თუ შენი თავი იცანი, აი მე მოიცა. შენ თუ შენი თავი იცანი ჩემს მონაყოლში,
შენ თუ გონია რომ პანიკური შეტევები გემართება და შენ თუ მიდიხარ ექიმთან და ექიმი გეუბნება არ ვიცი შვილო რა გჭერს მაშინ შეგიძლია რა თქმა უნდა გაითვალისწინო ჩემი რჩევები მართლა ბევრი უნდა იმუშაო რა შენს თავზე თუ გინდა რომ მოიშორო ეგ პანიკური შეტევები ბევრი მუშაობა უნდა მაგას გაითვალისწინე ისეც რომ პანიკური შეტევა არ ქრება ერთ დღეში არც ორ დღეში შეიძლება თვეები გავიდეს მაგრამ აი რავი მე მაგრამ მიშველა რა აი ამ მიდგომამ ძალიან მიშველა და panic free ვარ რა საერთოდ მარტო არ ხარ შენ ჩვენ ვარ ძალიან ბევრნი უბრალოდ არ გვიყვარს ჩვენ მაღაზე ლაპარაკი და მე მესმის რატომ იმიტომ რომ ზოგი ვინც იწყებს მაღაზე ლაპარაკს ცუდად ხდება პანიკური შეტევა ემართება ხუაზე ხარ და ანუ ბევრს უჭირს რა მაღაზე ლაპარაკი და ურჩევნიათ ჩუმად ვიყვნენ იმედია სუსუ ცოტა მაინც დაგეხმარება ეგ ვიდეო და ხო მარტო არ ხარ როგორც გითხარი ყველაფერი გამოგივა ბევრი წაიკითხე ბევრი ისწავლე პანიკურ შეტევებზე და ყველაფერი კარგად იქნება ოკეი გაგოცე პაკა